მოგესალმებით, თქვენ სტუდიაში ერთ დისკუსიას უყურებთ, მე ჟურნალისტი ნინო გელაშვილი ვარ. უკვე თვეზე მეტია დედაქალაქის მთავარ გამზირზე ანტისაოკუპაციო აქციები იმართება. დღეს საპროტესტო აქციებიდან საპროტესტო გადაცემამდე განვლილ სირცხვილის ერთ თვეს შევაფასებთ. აქციის მონაწილეები დღემდე შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას გადადგომას ითხოვენ. თავად გიორგი გახარია აცხადებს, რომ გამოძიების დასრულებამდე პოსტზე რჩება. გამოძიების მიმდინარეობაზე აქციის დაშლის კანონიერებასა და ანტისაოკუპაციო აქციებთან დაკავშირებულ მოვლენებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან. ჩვენი სტუმრები არიან გიორგი მშვენიერაძე, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა, ანა ნაცრიშვილი, დემოკრატიის ინდექსი საქართველო და ირაკლი იაგორაშვილი, მედიის განვითარების ფონდის მკვლევარი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. ვიდრე დავიწყებთ გადაცემას, მინდა რომ შემოგთავაზოთ ჩვენი სიუჟეტი. ჩვენმა ჟურნალისტმა გადაავლო თვალი განვლილ ერთ თვეს. მოდი ვნახოთ ეს სიუჟეტი და შემდეგ დავიწყოთ ჩვენი გადაცემა. Ende არც გასასწორებს საქართველოს პოლიტიკას და არც აფორციელებს მას, იგი ვერ წარდგება პოლიტიკას. ვიზრდებით და უბრო უბრო ლამაზი და კრეატიული ხდება ჩვენი Spend your summer in Georgia. Please came to Georgia. Yo, I'm Ryan from Romania, and I think you should definitely spend your summer in Georgia. არიყო არც ერთი მკითხულება გვიძლია მოიწერო ჩვენ გვერდზე და თუ გაქვს არ კითხვას გახარია უნდა კიდე რამოდენიმე კლუბში მოხდა ეს დარბევა თქვენ გახსო
გალბატონო, ანა, მოდი დავიწყოთ დასაწყისით. აი, როგორ მივედით ამ დღემდე, 20 ივნისამდე, რატომ ვერ მოხდა იმ ღამეს ეს ესკალაციის განმუხტვა, რატომ არ აღმოჩნდა საკმარისი რესურსი? როგორ შეიძლება რომ დღეს შევაფასოთ ეს მოვლენები? მოგესალმებით, მიმასალმებით ჩვენს მაყურებელს, სტუმრებს. დიდი მადლობა, ძალიან სწორად დასმული კითხვა, როგორ მივედით 20 ივნისის ღამემდე, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ძალიან კაფიო მცდელობას, საინფორმაციო მცდელობას, რომ ადამიანებმა მხოლოდ რაღაც კონკრეტულ მონაკვეთებს მიაქციონ ყურადღება და იმის მიხედვით გამოიტანონ დასკვნები, რაც უდად იქცეოდნენ დემონსტრანტები ან კარგად იქცეოდა თუ არა სახელმწიფო. Da როგორ მივედით 20 ივნისამდე, ამას აქვს ძალიან სერიოზული წინაპირობები. Როგორც უშუალოდ გავრილოვის ვიზიტი, რომელმაც აღაშფოთა საზოგადოება და ვფიქრობ, რომ ძალიან სამართლიანად აღაშფოთა და ასევე ვფიქრობ, რომ ამ აღშფოთებამდე და ამ პროტესტამდე დაგროვდა რაღაც მუხტი საზოგადოებაში სხვადასხვა საკითხების გამო, რომელსაც ხელისუფლება ვერ პასუხობს, ვერც პოლიტიკურად, ვერც სამართლებრივად, ვერც ეკონომიკურად და ამ საერთო ფონმა და განვითარებულმა მოვლენებმა მიგვიყვანა იქამდე, სადამდეც მიგვიყვანა და ნუ რა თქმა უნდა ლოგიკური კითხვა ეხლა საით წავალთ, მაგრამ სანამ საით წავალთ ვიტყვი, მინდა რომ გავიხსენო დილით, როდესაც გაიღვიძა ამ ქვეყნის მოსახლეობა, ოკუპირებული ქვეყნის მოსახლეობა, რომლის დიდ ნაწილს ჯერ კიდევ არ დაგუიწყებია, როგორ ცვიოდა ბომბები, როგორ მოგვიკლეს ახლობლები, ნათესავები, თანამოქალაქეები, ჩვენ თანამოქალაქეებს იტაცებენ დღესაც იმ სოფლებში, რომლებიც ეგრეთ წოდებულ გამყოფ ხაზთან მდებარეობს, როდესაც ადამიანებს დღესაც არ აქვთ შესაძლებლობა, რომ მამა-პაპის დანატოვარი მიწაწყალი დაამუშაონ და მოსავალი მიიღონ, ზოგი საფლავზე ვერ გადადის ასე შემდეგ, და გაყო გახრეჩილი არის ქვეყანა ორად, აი ამ ქვეყანაში ჩვენ დილით გავიღვიძეთ და ვნახეთ, რომ ქვეყნის მთავარ ორგანოში, პარლამენტში, რომელიც ახლა უკვე ხომ საპარლამენტო რესპუბლიკა ვართ ბოლომდე 2017 წლის საკონსტიტუციო ცვლილების შედეგად, ფურცელზე საპარლამენტო რესპუბლიკა ვართ, ანუ ყველაზე მაღალ ორგანოში, ყველაზე მაღალი თანამდებობის პირის სკამზე, მზის ოკუპანტის სახელმწიფოს წარმომადგენელი, ერთ-ერთი ხელისუფლების ერთ-ერთი შტოს წარმომადგენელი და რუსულად საუბრობს. ახლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ნუ კარგით რა, ხა ეს ხო სურათია და სკამია და რა მოხდა. არა, სიმბოლიკას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ხო? მაშინ რატო ვიცავთ ჩვენ დროშას, გერბს და ჰიმნს, ხო? სიმბოლოები ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია სახელმწიფოებრიობის, სახელმწიფოებრივი თვითშეგნების და როდესაც ეს სიმბოლოები ილახება საზოგადოებას, ჯანსაღ საზოგადოებას, დიახ, უნდა ჰქონდეს ამაზე პროტესტი. ეს იყო, რამაც ქუჩაში გამოიყვანა ხალხი და საათების განმავლობაში, პრაქტიკულად პირველი დღე, როდესაც ამაზე საზოგადოება აღშფოთა, უბრალოდ წინა საღამოსაც დაიწყო გარკვეული პროტესტი, მაგრამ დილით განსაკუთრებით აიწია ეს ტალღა, ხო, როდესაც ნახეთ პარლამენტში გავრილოვე, საათების განმავლობაში ჩვენ ვერ ვნახეთ ხელისუფლების პოლიტიკური ნაწილის მხრიდან ვერანაირი რეაგირება, რომელიც ახსნიდა რა მოხდა, ახსნიდა რატომ მოხდა და საზოგადოებას მისცემდა ადეკვატურ პასუხს. Და მერე უკვე, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო რთულ და სტრესულ ვითარებაში ეს სიტუაცია გადაიზარდა ფართომასშტაბიან მიტინგში და ამ მიტინგის არ მოვერდები ამ სიტყვის თქმას დარბევაში. ხო, აი ეს სიტყვაც არის თუ არა საკამათო დაშლაც დარბევა, ამაზე კიდევ შეგვიძლია რომ ვისაუბროთ. მიუხედავად იმისა, რომ ერთი თვე გავიდა, ჯერჯერობით ბევრი სამართლებრივი შეფასება არ გვინახავს ორგანიზაციების მხრიდან. ვიცი დღესაც ვესაუბრები ორგანიზაციებს, რომ ჯერ კიდევ მუშაობენ სამართლებრივ შეფასებაზე, თუმცა ერთ-ერთმა ორგანიზაციამ, ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრმა, გამოაქვეყნა ასე თქვით პირველადი შეფასება, სადაც ვკითხულობთ აქციის მონაწილეების გარკვეული ჯგუფის ქცევა უკონტროლო ძალადობრივი ხასიათი შეიძლება და პოლიცია შეკრების თავისუფლებაში ჩარევის და აქციის შეწყვეტის სამართლებრივი საფუძველი მისცა. Ну, აქ რა თქმა უნდა საუბარია იმაზეც, რომ პოლიცია ძალას გადაამეტა და ასე შემდეგ და ამაზე კიდევ შეგვიძლია რომ ვისაუბროთ, მაგრამ აი, რამდენად იზიარებთ თქვენ ამ შეფასებას, თუნდაც რაც ახლა წავიკითხე. გამარჯობა, მადლობა იმისთვის, რომ იმ შესაძლებლობისთვის, რომ დღეს ამ თემებზე კიდევ ერთხელ ვისაუბროთ. ძალიან მნიშვნელოვანია ამ კითხვაზე რომ პასუხი გავცეთ, მათ შორის
ცოტა სლად ვისაუბროთ და მოკლე დავთქვათ. კიდა არა, არა. ხო, ანუ ვისე პასუხის მგებლობა 4 ივნისის. მოდი დავწოთ ესე, რომ შეკრება მანიფესტაცია, რომელიც დაცულია კონსტიტუციით, თავისთავად გულისხმობს მშვიდობიან შეკრებასა და მანიფესტაციას, ადამიანების უფლებას, უიარაღოდ მშვიდობიანად შეიკრიბონ და გამოხატონ საკუთარი აზრი, პროტესტი. ეს აზრის გამოხატვა შეიძლება იყოს ძალიან ცხარეც, შეიძლება იყოს ხელისუფლებისთვის ან სხვა პირებისთვის გამაღიზიანებელი, შეურაცხყოფელიც კი, მაგრამ ეს უნდა იყოს აუცილებლად მშვიდობიანი. Da faktia isits rom shekreba manifestatsiis natsilma da rogorc shinagan sakmeta ministri ambobs es iqo da akhloebit 300-amde adamiani jamshi daiqo mokmedeba kanonsatsinaamdego mokmedeba gulisxobda sheba zog shemtkhovashi fizikur zaladoba zog shemtkhovashi gulisxobda sva tipis gadatsnomebsats an darghoebsats da soreda amitom amdros sakhmtsepos tsarmoshoba upleba mosileba da aqs sashvaleba daiqos zalis gamo ენება იმისთვის რომ შეკრება მანიფესტაციის მონაწილეთა ქცევა ან მოიყვანოს კანონშესაბამისობაში ან ის ნაწილი რომელიც არღვევს ეს თქვა კანონს განარიდონ მთლიან შეკრება მანიფესტაციას. აქ ძალიან მნიშვნელოვანია კითხვაზე პასუხისთვის რა მასშტაბით ხდება ეს ძალის გამოვლენა და წმინდა სამართლებრივი ნაწილზე ვლაპარაკობთ. არა მიზანშეწონილობის ამბავზე პოლიციას ად უნდა მდგარიყო როგორ აჯობებდა და როგორ უნდა მოქცეულიყო თუკი სახელმწიფოს რამის თავიდან არდება უნდა და პოლიციას ხო? და ამ ნაწილზე თუკი შევალთ დისკუსიაში მაშინ ჩემს აბსოლუტურად უხსნელია რატომ იდგა პოლიციელები მათ ქონდათ უფლება მაგრამ რატომ იდგნენ ჭიშკრის წინ როცა ჭიშკის უკან მდგომებს არანაირი საფრთხე არ ემუქრებოდა არც პოლიციას არც პარლამენტს არც არავის ხო ეს წმინდა ოღონ ისეთი არასამართლებრივი არგუმენტია ადამიანური მშვიდობის არგუმენტი როგორც კი პოლიციელებზე იწყება ფიზიკური შეხლა შემოხლა ეს არისო სამხრივი პროცესი ისიც უნდა ვთქვათ იყო პოლიციელთა ნაწილი რომელიც ამ გაღიზიანებას ხელს უწყობდა წლის გადმოსხმით შეგინებით და ესე შემდგომ მაგრამ მიუხედავად ამისა პოლიციელებზე ნებისმიერი თავდასხმა არის ამართად არღვევა და სახელმწიფოს აქვს ლეგიტიმურად ძალის გამოყენების საშუალება თუმცა აქ როცა ჩვენ ამას ვამბობთ და მე სამ პოზიციას აბსოლუტურად ვიზიარებ, კარგად გვეხსნოდეს, რომ ამ ძალის გამოყენების წინ არსებობს გარკვეული სტანდარტები, რომლის დაცვა სახელმწიფოს მოეთხოვება. ის რომ სახელმწიფო შეუძლია ძალა გამოიყენოს, არნიშნავს, რომ უკვე ყველაფრის კეთების უფლება აქვს. პირველი ეს არის გაფრთხილების ვალდებულება, როცა სპეციალური საშუალებების გამოყენება ხდება, ან თუკი აქციის დაშლის შესახებ გადაწყვეტლებას იღებს სახელმწიფო, აქაც შეკრებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონი ცალსახად ადგენს, როგორ უნდა მოქმედებდეს პოლიცია. საუბარი იმაზე, რომ მათ არ ქონდათ სათანადო დრო ან საშუალება ამის გასაკეთებლად არის და ძალიან არასწორი. ველი, იმიტომ რომ თავადვე ამბობენ რომ 2 საათი იყო ამ პროცესში სახელმწიფოს წარმომადგენლები, პოლიციელები და 2 საათში შეეძლოთ ნებისმიერ დროს ეს მიმართვა გაეკეთებინათ აქციის მონაწილეებისთვის, რომ აქციის ეს ნაწილი იღებს კანონსაცემდე ხასიათს, მოგიწოდებთ ამ დაშლისკენ, წინამდებარე შემთხვევაში მივიღებთ ზომებს ან გამოგიყენებთ. ეს გაფრთხილება აუცილებლად მოხდა იყო იქვე და არა თქვათ საინფორმაციო საშუალებით, ხო? კანონი, როგორც პოლიციის შესახებ კანონი, ასევე შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონი, ერთი და აქციის დაშლის გადაწყვეტლებას და მეორე სპეცსაშუალებების გამოყენებასთან დაკავშირებით ამბობს, რომ იქ ყოფილი ადამიანების გასაგონად და გასაგები ფორმით უნდა მოხდეს ეს გაფრთხილება და არა რაღაც Facebook-ზე პოსტით, რომელსაც სათქო უნდა ვერ წაიკითხავს იქ ყოფილი ადამიანი ან ტელევიზიაში მიცემული ინტერვიუთი. თუმცა თუ კი ამაზეც ვლაპარაკობთ, ესე ძალიან საინტერესოა, რომ უცებ ყოველას მოედო მათ შორის იმ აქციაზეც, რომ აგერ გამოვიდა პრემიერ-მინისტრი და თქვა, რომ ჩვენ არ ვაპირებთ არც ზალის გამოყენებას, ანუ საუბარი იყო გაზზე და რეზინის ტყვიებზე და ამ ამბიდან 13 წუთში დაახლოებით იწყება ამის გამოყენება. თუმცა 15 წუთი უნდა მიცე აქციის ორგანიზატორებს, რომ მიიღონ ზომები აქციის კანონშესაბამისობაში მოსაყვანად. ხო, აი ეს იყო წარმოუდგენელი ამბავი, თუ არავინარელო და ამის გამოყენებას. ამიტომ თუ კი კითხვა არის ესე, წარმოშვა თუ არა პოლიციას ან სახელმწიფოს რაღაც მომენტში უფლებამოსილება რომ მიიღო გარკვეული ზომები, მათ შორის აქციის ნაწილის დაშლის ან განრიდების, ან მთლიანად აქციის დაშლის შესახებ, ეს შეიძლება ვთქვათ რომ მეტნაკლებად შეფასების მიხედვით კი, ესე იყო. უბრალოდ ეს არნიშნავს რომ აქციის დაშლას ჰქონდა ლეგიტიმური საფუძველი, იმიტომ რომ ლეგიტიმური იყო მხოლოდ მას შემდეგ იქნებოდა ეს დაშლა, როცა პოლიცია დაიცავდა იმ პროცედურებს, რაც მას კანონით ევალებოდა. პოლიცია მას არ გააკეთა. აი მე რაც მოხდა უკვე ეს რა თქმა უნდა აღარ იყო აქციის დაშლა, ესე კლასიკური გაგებით, მე ხშირად ამბობ ხოლმე რომ სიტყვა დარბევა არ მიყვარს, ეს არასამართლებრივი ტერმინია თქო, თუმცა ეს არის ემოციურ დონეზე შეიძლება ადამიანებმა ეს გამოვიყენოთ. ეს იყო ჩვეულებრივი სადამსჯელო ოპერაცია იმ ადამიანების წინააღმდეგ, რომლებიც იქ იყოფებოდნენ შეკრება მანიფესტაციას და რომლებიც იყვნენ გაბრაზებულები იმ დილის მოვლენების გამო. და რატომ თვლი რომ ეს ესე იყო, იმიტომ რომ
Polizei konnte gar keine Limite haben, weil es gerade die Romagalte Targamuere in der Binat Resin ist Helgeti. Horomel zu Pro, Schieben, Akleb, Damasian, Belirus, Axis, Monat, Reptan, Mertebashi, Pirikiti, Odawale, Barugamo, Irenet, Resin ist Tuebi, Machuris, Sachodam, Suelis, Mirschet, Auli, Pakte, Vizadas, Turebs, Zalian, Schira, Resin ist Tuebs, Soden, Scheul, Zedanat, Schien, Tauschi, Damis, Nebit, Da, Damian, Mamis, Gamo, Mires, Stasian, Bebit, Zalian, Schoen, Dazen, Ozda, Tramet, Journalist, Mami, Romachur, Tazen, Mamul, Zaschkarat, Identifizere, Badi, Romitor, ჩვენ ცოტა ვიდეო კადრებს ხედავთ, სარი ხალხ რომელსაც ოპერატორი, რომელსაც კამერა უჭირავს ხელში და სახეში ხვდება რეზინის ტყვია, ხო? ეს იყო დამიზნებით გასროლე. Da hat er die Sache getrieben, ro, amasa gori ganzomille becharat. Zum Beispiel hat er die Samarkebrebi ganzomille ba, da mir argal mir gut ne bima, da mir die Sache an ro harigit Polizei lebe skadat kadeva. Ola peri ara harigit ma Polizei lebe zahmisch nis pasu chiunda agon. Es ara storia ro bika za tuki Sache shi adam in tamiz ne bitte esturis. Mi uchedal misal uchi esu kano nuat. Tiko pasu chiunda agos. Ara man Samarkebrebi at pasu chiunda agos. Nagram amash tabis taziane bebze, da amash tabis sadam chelo operatsia ze arsos politikuri pasu miskelo bis natsile ro mil sari tsal sakhat batoni gakharias mkhre. Da tuki is echla dres aman bebis gamo harakebs pasuxs მაშინ ჩვენ ვიცოდეთ რომ ეს არის გზავნილი მომავალი ministrebistvis, მომავალი მთავრობებისთვის, რომ დია თქვენ მთავრობებში შესაძლებელია იყოს შინაგან საქმეთა ministrები, რომლებიც საკუთარ მოქალაქეებზე ასეთი ტიპის გასწორებას, ფიზიკურ გასწორებას, ძალადობას დაუშვებენ და ისინი აღარ დაიშჭებიან. ეს აი ჩვენ აქ ყოფი ადამიანები, აქციაზე ვინც ვიკრიბებით ეს ადამიანები და გაცილებით მეტი ვინც აქციებზე არ მოდის, მაგრამ პოტეს გამოხატავს, ამას ვითხოვთ, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ, თუნდაც გავლილი ისტორიიდან, რომლებიც ბევრჯერ გამოგვივლია, დადგეს პრეცედენტი, როცა ადამიანი პოლიტიკურ თანამდებობის პირი პასუხს აგებს პოლიტიკურად იმ ძალადობისთვის, რომელიც ძალადობის ჩადენაზეც თავად როგორც უცხოების ხელმძღვანელი არის პასუხისმგებელი. აი ძალიან დიდი მადლობა. მიუხედავად იმისა, რომ სამართალდამცავთა უფლება მოსლების გადამეტებას და დარღვევებს სწავლობს პროკურატურა, არსებობს თუ არა რისკი იმის, რომ მინისტრმა გახარიამ იქონიოს გავლენა გამოძიებაზე, ან აი რამდენად რეალურია, რომ სამართალდამცავებმა მისცენ ჩვენება გახარიას წინააღმდეგ მინისტრს? ძალიან კარგი კითხვა, რა თქმა უნდა, ეს არის სამართლებრივად საკითხი, რომელზეც პასუხი მას არ გაუწია, იმიტომ რომ არ არსებობს პასუხი, რითიც დაგვაჯერებს, რომ მინისტრი, რომლის პირდაპირ დაქვემდებარებაში მყოფი პირები არიან ყველაზე მნიშვნელოვანი მოწმეები ამ საქმეში, იმიტომ რომ არის საკითხები, რომლებზეც მხოლოდ პოლიციელებს შეუძლიათ გასცენ პასუხი, ხო, რა ტიპის ბრძანება გაიცა, რა ტიპის ინსტრუქციებს იღებდნენ და ასე შემდეგ. Აი ხა ეს ადამიანები უშუალოდ ექვემდებარებიან გახარიას. ახლა ვის სჯერა, რომ პირი, რომელიც უშუალოდ ექვემდებარება მინისტრს და რომელიც შეიძლება ნებისმიერ დროს გათავისუფლდეს მინისტრის გადაწყვეტილებით, ახლა ეს რამდენად სწორია, მაგრამ ნუ იქ არსებობს ასეთი შესაძლებლობა. ეს ადამიანები გაბედავენ და გახარიას წინააღმდეგ მისცემენ ჩვენებას, ხო, ჩვენ ამის არ გჯერა და არა თუ მე არ მჯერა. საერთოდ თანამდებობისთან გადადგომის ან უფლებამოსილების შეჩერების ინსტიტუტი ამიტომ არსებობს, როდესაც არის მაღალი ალბათობა იმისა, რომ ადამიანის თანამდებობაზე დარჩენა მხელი შეუშალოს მოწმეებს, მისცენ ჩვენება და შეცვლიან ისინი ჩვენების შინაარს ამ ფაქტორიდან გამომდინარე, ამიტომ მოიფიქრა კაცობრიობამ და სამართლებრივმა სისტემებმა ასეთი მექანიზმები და არა იმიტომ, რომ ვიღაცის სახელი და გვარი არ მოგწონს. ამავე დროს შეგახსენებთ, რომ გახარია მარტო მინისტრი არ არის, ის არის ვიცე-პრემიერი და საბჭოს მდივანი, ხო, სამი ძალიან მნიშვნელოვანი თანამდებობა აქვს მას. ანუ ის საკმაოდ ისეთი პოლიტიკურად წონიანი და უფლებამოსილების თვალსაზრისით ალბათ ყველაზე უფრო ძლიერი ministria, დღეს ministra კაბინეტში თავისი de jure კომპეტენციებიდან გამომდინარე. Ამიტომ ეს ფაქტორები რა თქმა უნდა გასათვალისწინებელი უნდა იყოს და ნინო რომ არ დაგვავიწყდეს, ჩვენ არ ვსაუბრობთ შვეიცარიაზე და საფრანგეთში. ჩვენ ვსაუბრობთ რა მოხდება, ხო? ჩვენ ვსაუბრობთ საქართველოში რა მოხდება. ჩვენ კონტექსტი რა გავითვალოთ. როდესაც გვაქვს თლიანი სურათი და კარგად დადასტურებული სურათი, როდესაც პროკურატურას არც ერთი საქმე, რომელიც მიმართული არის ასეთი პოლიტიკური ფიგურების თუ ხარ ვიგულისხმოთ ოპოზიციაში ან პოლიტიკური ამბიციების მქონე პირებზე, არც ერთი საქმე, რომელიც არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის და რომელშიც იკვეთება ხელისუფლების ინტერესი, რომ არ იყოს გამოძებული, ვერც ერთ ასეთ საქმეს ვერ მოიტანს პროკურატურა, სადაც იტყვის, რომ აი, მიუხედავად პოლიტიკური დაინტერესებისა, ხელისუფლების მხრიდან ჩვენ გავუძელით ამ წნეხს და აი ობიექტურად გამოვიძიეს. ერთ საქმეს ვერ დაასახელებენ ასეც. ამიტომ ამ კონტექსტში ხა რა თქმა უნდა,
სრული ნონსენსია რომ მივიყვანთ თუ ჯერთი ესეც არ მესმის რას იძიებს გახარია თუ პროკურატურა იძიებს უფლებამოსილების გადამეტების ფაქტებს მაშინ გახარია რატომ ამბობს რომ მივიდეს მივიყვან გამოძიების ბოლომდე და მე რე გადავდგები ხო ორი მიმართულებით მიდის გამოძიება რამდენადაც ვიცი მაგალითად ბატონი თერგი უფრო დაგვეხმარება ამ საკითხში ხო აი ძალიან მოკლედ ვიტყვი მეორე მიმართულებაზეც გამოძიების მე სოციალურ ქსელშიც გამოვეხმო ორი ამბავს ანუ ნახოთ როგორი სიტუაცია არის ანუ ერთის ხო ხელისუფლება გვეუბნება რომ ცალკეულმა პოლიციელებმა ჩაიდინეს გადაცდომები და ამას მივხედავთ. მაგრამ მეორე მხრივ გვესმის რომ სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა მზადდებოდა. ხო, აქ ისმის კითხვა რომ სახელმწიფო გადატრიალება თუ მზადდება, ცალკეული პოლიციელების იმედად არის მიტოვებული აქცია? ეს ერთი ამბავი. მეორე, ხელისუფლების მხრიდან როდესაც მოხდა ძალის გამოყენება და ეს ძალა იყო ცალსახად არაპროპორციული და აქედან გამომდინარე მის კანონიერებასთან მიმართებაში ძალიან სერიოზული ეჭვები არსებობს. ერთადერთი გამართლება დღეს დღევანდელი გადმოსახედიდან ხელისუფლებას აქვს გვიმტკიცოს რომ ნამდვილად რაღაც ძალიან ცუდი ხდებოდა და თითქოს ამით გადაფაროს გამოყენებული არაპროპორციული ძალა. ანუ მას აქვს აპრიორი მიკერძოებული ინტერესი რომ დაამტკიცოს რომ რაღაც მართლაც ძალიან ცუდი ხდებოდა. თორე ის როგორ იქცეოდნენ იქ პოლიტიკოსები თუ რომელიმე დემონსტრანტი კანონს არ ღვევდა, რომელიმე ლიდერი ცუდად იქცეოდა, კანონს არ ღვევდა. ორი აზრი არ შეიძლება ამაზე არსებობდეს, რომ ყველა მის მიერ ჩადენილი ქმედების პროპორციულად უნდა აგოს პასუხი სამართლებრივად თუ პოლიტიკურად. მაგრამ აქ საქმე ეხება იმას, აი ეს მეორე ნაწილი სახელმწიფო გადატრიალებით რო ინათლება. რამდენად მიუკერძოებლად იქნება გამოძიებული და ვერ იქნება, იმიტომ რომ ხელისუფლების პირდაპირ ინტერესშია დაამტკიცოს, რომ აი იქ რაღაც ძალიან ცუდი რო ხდებოდა, მხოლოდ ამიტომ იყო ის იძულებული ისევ ქვეყნის ინტერესთან გამომდინარე, რომ მერე დილის 6 და 7 საათამდე მოქალაქეები ედევნა თბილისის ქუჩებში და ზოგისთვის თვალი ამოეთხარა და ზოგისთვის სხვა დაზიანებები მიეყენებინა. დიდი მადლობა. აქცია, რომელიც ახლაც მიმდინარეობს, ცოტა შეცვლილი ფორმატით, უკვე თვეზე მეტია რაც მიმდინარეობს და სხვადასხვა მეთოდით ხდება ამ აქციასთან ბრძოლა, შეიძლება ესე ვთქვათ. და ერთ-ერთი მეთოდი არის ონლაინ ამ აქციის გაშავება, შეიძლება რომ ეს სიტყვა გამოვიყენოთ და ამისთვის არის აქტიურად გამოყენებული ტროლები. თქვენ ჩაატარეთ კვლევა ამასთან დაკავშირებით და თუ შეიძლება რა გითხრათ, რა არის თქვენი მიგნებები? კი ბატონო. პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობა რომ დაინტერესდით, იმიტომ რომ ესეც არ არის ნაკლებად ყურეცხავები რამე, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად იყო აი განსაკუთრებით ამ მოვლენებზე ჩართული ტროლები და როგორც მახსოვს უბრალოდ აი აქციის საღამოსვე დაიწყო ტროლებმა მასობრივად დაპოსტა სხვადასხვა ინფორმაციის და ამიტომ თან მაყურებელს განმარტოთ ხო აი ვინ არიან ტროლები? კი ბატონო, ტროლი არის ძირითადად ჩვენს და რატოა პრობლემა? ძირითადად ჩვენ Facebook-ზე ვახდით მათ იდენტიფიცირებას. ტროლი არის ნებისმიერი Facebook აკაუნტი, რომელიც იპარავს სხვის იდენტობას ან უბრალოდ მალავს იდენტობას და შემდგომ ავრცელებს სხვადასხვა ინფორმაციას. ეს შეიძლება იყოს პროსახელისუფლებო, ეს შეიძლება იყოს 1000 ინფორმაციაზე შეიძლება გავრცელოს სხვადასხვა ინფორმაცია და ეს ხდება მასობრივად და არ არის მარტო ერთი პროფილი, არამედ არის მრავალი პროფილი, რომლებიც ერთმანეთს უკავშირდება. ამ 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით ტროლები, აი 20 ივნისის მე როდესაც დავიწყე კვლევა, აი 20 ივნისის საღამოს უკვე გაჩნდა ასეთი ტროლები, მათი კომენტარები იყო უკვე სხვადასხვა პოსტები თუ ასევე ლაიქები და ძირითადად კვლევის შედეგად გამოვლინეთ 39 ტროლი, რომლითგანაც 32 იყო პროსახელისუფლებო და 7 იყო პრორუსული. ეს ნიშნავს პროსახელისუფლებო ტროლი. პროსახელისუფლებო ტროლი ნიშნავს ამ შემთხვევაში იმას, რომ ისინი, ასე ვთქვათ, უკავშირდებოდნენ ხელისუფლებას და ქართულ ოცნებას, მათ მოწონებული ჰქონდათ აი ამ 20 ივნისის გარდა მოწონებული ჰქონდათ საარჩევნო გვერდები, სხვადასხვა საარჩევნო გვერდები ქართულ ოცნების ძირითად ხულოს და ზუგდიდის საარჩევნო უბნები, ასევე ქართულ ოცნების ასე ვთქვათ ლიდერების Facebook გვერდები და მოწონებული ჰქონდათ ვთქვათ ერთიანი ეროვნული მოძრაობის საწინააღმდეგო შექმნილი გვერდები და მათი გზავნილები იყო ძირითადად ხელისუფლების ხარდაჭერა, ამ შემთხვევაში ქახაშის მინისტრი გახარიას ხარდაჭერა და მისი ვთქვათ ნაბიჯების გამართლება მთლიანად და მეორე მხრივ რაც იყო აქტიურად მათი მხრიდან იყო ამ აქციის ორგანიზატორების და წევრების დისკრედიტაცია, რომელიც დღესაც გრძელდება, იმის მიუხედავად რომ შევასუსტეთ ვთქვათ ჩვენი კვლევის შედეგად, რადგან ძალიან ბევრი ასე ტროლი გაქრა ძალიან ბევრი ტროლი, მაგრამ მაინც ხდება გარკვეული ვინც დარჩნენ მათი მხრიდან.
Fundamentuli sakitxebi aris agreuli, rodesats aseti tipis urtiertobam qardeba mokhalakesa da khelisupleba shoris. Imito ro ekha martivat ro vtkat vin ari khelisupleba, kho khelisupleba aris ragats nishnit chercheuli dakhiravebuli mushaki, romosats chven konkretuli vadit, konkretuli pirobebit virchevt da veubnebit rom ai me minda amisheno orsartuliani sakhli. Gara, ra dgomarebastan guaks sakme, kha tsarmovidginot ro chven ragatsa Tanha resursi mivetsit mushebs da inženers, da mere rom movikitxat rogor shendeba es saxli aghmoçta ro ragatsa saxuravidan tsqali chamodis. Kedlebi ar aris mains da mains mqari. Mere aghmovachinet ro sadzirkveli tsar qopila mtlad gamartulad chaqril da veubnebit ekha amushebs ro itsit ra chven amistvis ar dagvikiravebi khart. Chven dagikiravat gamartuli saxlis asashenebla da imis magivrat ro man An puli ukan dagvibrunos da gamogvemshvidobos, an tkvas ro bodishit ragatsa shemeshala da uketes mushas davikiraveb. An moket ragatsa gaszoros es mismier arastsorat tsarmartuli samushaobi, aket gvechkhubeba. Gveubneba ro ara shen ver khedav tore. Es saxuravi kargia tsqali ar chamodis. An kargia tsqali ro chamodis shentvis ari kargi ro getsema tsqali saxuravidan. Da, amasobashi mezoblebsats ishveliebs ro chven glanzgos vtatxos da aket gamoguqanos damnashava. Ai daakhlobit ase shedarebas momiqvandi, rodesats khelisupleba ar usmens sakutar khalks, arasrulebs mis mier mitsamul dapirebebs da kide iket ebrzvis adamianebs romlebits vakherxebt, rom vkhedavdet ra tsud pirobebshi vart imis gamo rom აი მუშები და ინჟინერი ესე ცუდად გვეყარება, ხო? და ეს ჩანს ყველგან ახლა თქვენ ახსენეთ ნახატი, ხო? გაჩნდა საპროტესტო ძალიან შემოქმედებითი ნახატი ერთ-ერთ მიწისქვეშა გადასასვლელში თბილისში და მეორე დღეს ნახატ რო ის წაიშალა. მერე მხატვარმა კიდევ უფრო შემოქმედებითად განავრცო ეს წაშლილი ნახატი, ისაც ისიც წაიშალა და ბოლოს თვითონ შეესწრო ეს ადამიანი იქ პოლიციის მობილიზებას ღამის საათებში, ხო? ანუ
ერთი მხატვრის ერთი ნახატის როცა ეშინია ხელისუფლებას, ეს ძალიან სერიოზულ და საგანგაშო სიგნალს გზავნის. ახლა მე აღარაფერს ვამბობ ძლიერ ოპოზიციურ ტელევიზიაზე თუ რაღაცა ორგანიზაციაზე, რომელიც შეიძლება მნიშვნელოვან კვლევებს დებდეს და ასე შემდეგ. Ამიტომ აი არ ვიცი რა სხვა რამდენად რთული არის ეს ვითარება და რამდენად მნიშვნელოვანია რომ ხელისუფლებამ გაიაზროს. ახლა კრიტიკაზე იყო საუბარი, ხო? ჩვენ მე წავს ხათ შორის რამდენიმე ტროლი ვიტყვი დამატებული და ცეცერას მინი მონიტორინგს ვუტარებ, იმიტომ რომ ჩვენთვის საინტერესოა დილით გამოაცხობენ რაღაცა მესიჯს და ვხვდები უკვე რა არის მათი დღის წესრიგი და ჩვენთვის საინტერესოა მათზე დაკვირვება. არ ვშლი მათ. Ეხლა რა შეიძლება იცით საქმე, კრიტიკის კი არავის ეშინიან ის რომ შემოგივარდებინ რაღაც. აი ამ ტროლების მთავარი პრობლემა და შესაბამისად ხელისუფლების მთავარი პრობლემა არის ის რომ ის საზოგადოებრივ აზრს, რეალურს, ბუნებრივს, იმას კი არ უყურებს და ცდილობს რომ უპასუხოს. Ის ცდილობს შექმნას ხელოვნური საზოგადოებრივი აზრი, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, ტროლი რეალური ადამიანი კი არა, რომელიც თავის აზრებს წერს, დაკვეთით მუშაობს და აბინძურებს საინფორმაციო სივრცეს, თორე რა თქმა უნდა, ყველა მოქალაქეს აქვს თავისი აზრის და მათ შორის კრიტიკის, მათ შორის აქციის ორგანიზატორებზე კრიტიკის გამოთქმისა. მაგრამ ეს ის არის, რომ ეს ბუნებრივად ასე ხდება. ეს არის ხელოვნური, რაშიც იხარჯება სხვათა შორის ფული და ესეც საინტერესოა, ვისი ფული იხარჯება. ხო, ამიტომ ვიკითხე, იყო თუ არა რეკლამა გამოყენებული. რადგან გარკვეთ თქვენ როგორ აფასებთ გამოძიების პროცესს და ასევე აქციის მონაწილეების დაკავებების და ბრალის წაყენების პროცესს? იგივე EMC-ის კვლევაში საუბარია, რომ სასამართლოში პოლიციელების მიერ მიცემული განმარტებები არის სუსტი, შაბლონური, იდენტური და ეს არაერთ შემთხვევაში მიუთითებს დაკავებების თვითნებურებაზე. თქვენი შეფასება როგორია ამ პროცესის? თქვენ ნებართვით ჯერ იმ საკითხებს შევეხები, რომელსაც ჰქონდათ მსჯელობა და შემდგომ პასუხებ ამ კითხვას. ხელისუფლება რამოდენიმე გზით ცდილობს ყველასი, ყველას გაშავებას, ესე ვთქვათ, ვინც მისიანად არ მიაჩნია, ხო? ეს რაღაც კლიშე, რომ ყველა ვინც აკრიტიკებს ავტომატურად არის ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი, ან ნაციონალური მოძრაობის წევრი, და დამკვიდრა და ამით ახდენს საზოგადოების პოლარიზებას ორ წერტილად, პრინციპით, ვინ ჩვენთან არ არის ჩვენი ტერია, რომელიც საბჭოთა სახელმწიფოს პრინციპიც იყო და ეს პრინციპი უფრო დასაწყისში იგრძნობა. არა, ახლაც კარგად იგრძნობა, ახლაც კარგად იგრძნობა და ეს არ ეხება მარტო აქციებს, ეს ეხება ნებისმიერ სხვას, ნებისმიერი ადამიანი. აი ეკა ბესელიაც კი ბოლოს ნაციონალურ მოძრაობას მხარდაჭერაში დაადანაშაულეს, ეგრე გამოვიდა, ხო? ამიტომ ყველა ვინც ხელისუფლებას აწყობს, რომ იყოს ორი რამ, ერთი არის თავად ქართული ოცნება და მეორე ყველა დანარჩენი, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობა. და რადგანაც ამ ნაციონალური მოძრაობის მარგინალიზება და ესე ვთქვათ, მარგინალიზება ცუდი გაგებით ამ სიტყვის ხდება და მე ბევრი ესე ვთქვათ, ცოდვის გახსენება სისტემატურად გონია, რომ ყველა იმ ადამიანს, რომელიც მას ხელისუფლებას ეწინააღმდეგება მოაქცევს რა ამ ჯგუფში, საზოგადოების თვალში იოლად მოახდენს მათ დისკრედიტაციას. ეს არის მისი მიზანი და ამოცანა. ამისთვის იყენებს ის სოციალურ ქსელებს, ხა იყოს საუბარი ტროლებზე და ეს მარტო ტროლები არ არის, ასევე შეგვიძლია ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი როლს თამაშობენ თავად ფეიჯები, გვერდები, რომლებიც აქ ხელისუფლებას და რომლებსაც იყენებს წინასაარჩევნო პერიოდში საკუთარი კანდიდატების ხარდაჭერისთვის, შემდგომ შეიძლება სიტუაცია და ვთქვათ ხაზარაძის кейსი იყო და ხაზარაძის წინაამდეგ, მე შეიძლება кейსი შემთხვევა მოვა და ჩვენს წინაამდეგ, ვიღაც მედია არ მოიწონა მედიის წინაამდეგ, რაც ყველაზე მთავარია, ეს გვერდები ამავდროულად არიან პრორუსული ნარატივის გამტარები და ანტი დასავლური ღირებულებების პროპაგანდით არიან დაკავებულები. ანუ ეს ფაქტობრივად ადასტურებს იმას, რომ ხელისუფლება ცდილობს ერთი მხრივ საზოგადოებაში შექმნას ირიბად он დაუდასტურებლად, მაგრამ ირიბად ანტიდასავლური განწყობები და მეორე მხრივ ამავე განწყობების შექმნის პარალელურად ეს ხალხი გახადოს თავის ხარდაჭერას. ეს არის ძალიან ცუდი, რასაც ესე ღიად ხედავთ ყველა ჩვენგან. მეორე ნაწილი იყო ის ნაცადი მეთოდი, რომელიც სურდათ რომ ამ აქციის მონაწილეებთან მიმართებაშიც გამოეყენებინათ. ეს არის მე ესე ვიტყოდი ზოგი ультрамემარჯვენე ძალებს ეძახსნათ. ეს არის პროპუტინისტური ძალების გააქტიურება ქვეყანაში, რომლებიც არიან მართულები მათ შორის ხელისუფლების მხრიდან. აი თუ კი ვლაპარაკობთ რომ მათ აქვთ რაღაც ქსენოფობიური, ჰომოფობიური გამოხატვა, სიძულვილის ენით ლაპარაკობენ, ფიზიკურად ძალადობენ ადამიანებზე, მათში გულწრფელი ადამიანი ძალიან ცოტა, განსაკუთრებით ორგანიზატორებში. რა თქმა უნდა, იქ არიან გულწრფელი ადამიანები, რომლებიც სოფლიდან ჩამოვიდნენ, თქვათ, იმ დღეს, როცა ეს კონტრაქცია კეთდებოდა და მერე ღამით მოუწიათ იქ დარჩენა, თქვათ, დაახლოებით 20-30 ადამიანი, რომლებიც გულწრფელად მართლა ფიქრობდნენ, რომ ჩვენ იქ ახლა გადავწყვიტეთ ერის გარყვნა და იქ იცავდნენ რაღაცას, მაგრამ და ორგანიზატორები ვინც იყვნენ? 10 საათს უკვე მოხდნენ სახლიდან წასული იყვნენ და ახლა ამ ხალხს დაუწყეს ლაპარაკი, ახლა უნდა წავიდეთ სახლში. ეს ხალხი აღარ მიდის, იმიტომ რომ მათ გონიათ, რომ მათ რაღაც მნიშვნელოვანი უნდა გადაარჩინონ იქ დგანა და თან ვიყურებენ ადამიანებს.
ადამიანებს, რომლებიც გვაგინებენ, არ ვაგინებთ უღიმით, წევლიან სასულიერო პირები და ვლოცავთ, მღერიან, ტაშს უკრავთ, ლოცულობენ ხელს არ უშლით და აი ძალიან დაიბნენ, არ იცოდნენ რა რითი უნდა ეპასუხოთ ამ ყველაფერზე, ხო? იმიტომ ტელეგრამზე გავათენეთ, მაგრამ პირველად მოხდა, როცა ხელისუფლებას არ გამოუვიდა ამ ხალხის ჩვენთვის მოქსევით, მოძალადებს, რომლებიც გვესროდნენ ბოთლებს, უნდათ შემოხტომა, ფიზიკური ძალადობა, არ გამოუვიდათ, რომ ჩვენ იქიდან წავედით. პირიქით, იძულებულები გახდნენ, ეს ადამიანები წასულიყვნენ იქიდან საბოლოო ჯამში და ეს არ არის რაღაც რაცაზე იმ ყოფ განსაკუთრებით რიგით ადამიანებს რაიმე სახის გამარჯვება. ეს იყო ხელისუფლების მარცხი, რომელმაც დაინახა, რომ ამ მეთოდით, ამ ფორმით ის აღარ მოახერხებს მშვიდობიანი აქციის მონაწილეების დაშლას და იმ სამარცხვინო ყვითელ ავტობუსებში ჩასმას იმ ადამიანებსაც არ უნდათ ფიზიკური ძალადობა ადამიანთან და გაპაროვას აქციიდან. ეს იყო მნიშვნელოვანი. ხაი, პარალელურად გავალოთ შარშან ეს მეთოდი შეიძლება თქვენ წარმატებით იყოს. მოდეს ვთქვათ ამ აქციებმა, რომელიც ახლა მიმდინარეობს, ძალიან ბევრი ისწავლა შარშან მაისის აქციებიდან და ხელისუფლების ქცევიდან, იმიტომ რომ თუ კი ვთქვათ შარშან ჩემო მეგობრებას, მათ შორის ვინც იმ აქციის ორგანიზატორები იყვნენ, ჩათვალეს, რომ ამხელა პასუხისმგებლობის ბეჭებზე აღება ძიმე იყო, იმიტომ რომ ხელისუფლება ეუბნებოდა, რომ შეიძლება მე რომ იმათ დავშლი, რაღაც მოხდეს, ეს თქვენი ბრალი იქნება. ეს მობრალება ჩვენ აღარ მივიღეთ, როცა იგივე გვითხრეს, ვთქვათ, რომ არა, ჩვენი პრობლემაა, თქვენი პრობლემაა, ჩვენ არ გვეხება, ჩვენ ვართ მშვიდობიანი ხალხი, ჩვენ არავის არ ძალადობთ და თუ კი მე ძალადობს ვინმეზე, თქვენ უნდა დასაჯოთ. მაგრამ ხელისუფლება იმოძალადებს არჩის, როგორც წესი, აი თქვენ რამდენი ადამიანი გახსოვთ, სისხლის სამართლის წესით გასამართლებული ამ ხელისუფლების პირობებში და ციხეში გაშვებული მათ შორის, იმიტომ რომ სხვა ადამიანები ზე ფიზიკურად იძალა და რელიგიური, პოლიტიკური ან სხვა დისკრიმინაციის ნიშნით მოტივირებული სამართად არღვევით. მე არ მახსენდება ეგეთი ადამიანები, ისინიც კი ვინც აი კორცხელის ინციდენტში მუშტიკრივი გამართეს იქ და ოპოზიციის პარტიის ლიდერები და დეპუტატები პარლამენტარები ცემეს ფიზიკურად, ეს ადამიანებიც კი არც კი დაუკავებიათ ფორმალურადაც კი ესე იოლოდ მოგვარდნენ ხელისუფლებასთან. ამიტომ და ხელისუფლება მისთვის წარმატებული მაგალითის გამეორებას სცადა, შეიძლება ითქვას. კი და მოდეს ვთქვათ, ეს მაგალითი არ გამოვიდა, იმიტომ რომ დაიძაბა სიტუაცია და შემდეგ რომ მოხდა. აქ აქციაზე შეკრებილი ადამიანები არა ვართ, მოდი ესე ვთქვათ, ყველაფერში საერთო ღირებულებების მატარებლები ვართ, მემარჯვენეები და მემარცხენეები არიან ადამიანები, რომლებიც ზოგიერთი ქართული ოცნების ხარდამჭერი იყო და არის დღემდე ორგანიზატორებში მათ შორის. არის ადამიანები, რომლებიც პირიქით, ვთქვათ, სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფებს ან საერთოდ აპოლიტიკურებს არ აინტერესებს, ესე აი იმ 40%-ში არიან, რომლებიც ახალი პარტიის დაბადებას ელოდება. თავარი იყო რომ გაერთიანებდა კონკრეტული მოთხოვნები და ეს მოთხოვნები იყო რაღაც საერთო, აი არასამთავრობო ორგანიზაციებსაც მაგალითად ცალკე აღებული, რომლებიც ბევრი არ არის ამ აქციის ორგანიზატორი და არც კი მოსულა ვთქვათ ამ აქციაზე, ზუსტად იგივე მოთხოვნა ქონდა, ხო? ეს იყო ძალიან მარტივი რამოდენიმე პრინციპი რაც ჩამოიწერა და აქცია ამ მოთხოვნებს არ უხვევს. თუ კი ხელს ამ მოთხოვნებს დააკმაყოფილებს, აქცია დაიშლება. ეს არის პრინციპი, რომელზეც შეთანხმებულები ვართ. და ახლა კითხვა, რომელიც დაისვა, ჩვენ ერთ-ერთი მოთხოვნა პირველივე დღეს, ანუ 30-ში გრიფში გავცხადებულ განცხადებაში ქონდა, რომ ხელისუფლებას უზრუნველ იყოს სამართლიანი სასამართლოს უფლება დაკავებული პირებისთვის და როცა მე ვიძახდით რომ ეს ხალხი არის გამოსაშვები ყველა დაკავებული ფავორი არგუმენტი სწორედ ის იყო რომ მე არ ვიძახე რომ ძალადობის ფაქტები არ ყოფილა ამაზე არავინ არ ლაპარაკობს ან იმას არავინ არ ამბობს რომ მოძალადე ადამიანი რომელიც პოლიციელს ცემს არ უნდა მიეცეს პასუხისგებაში ამაზე არ ლაპარაკობთ ჩვენ ლაპარაკობთ რომ ამ ადამიანებს არ ქონდა სამართლიანი სასამართლოს უფლება ეს ადამიანები აი ეს ჯგუფურად ვინსაც წაეწნენ როგორ წაეწნენ დაიჭირეს წაიყვანეს პოლიციელებს მოუწიათ კიდევ ერთხელ ისე სრულჩვენებების მიცემა ფაქტობრივად ამ ადამიანებს წინაამდე, იმიტომ რომ ეს ამ საერთოდ იქ არიყვნენ ხოლმე, როცა ყვებოდნენ. ამბებს და რა წყალზე მთავარია სასამართლო ისევ ჩაირთო იმავე პრინციპით, როგორც ის მუშაობდა 2007 წლის ნოემბერში, 2011 წლის მაისში, ეს კონვეიერულად დაიწყო ხალხის მასობრივად დაპატიმრება და ეს კონვეიერული მუშაობა. აი კარგად გამოჩნდა ჩვენი მართლმსაჯულების კრახი, როგორც კი ხელისუფლებას დაჭირდა, ჩვენი სამართალდამცავი ორგანოების სრული მორჩილება პოლიტიკური ნებისადმი თუ კი ამის საჭიროება არსებობს და ხელისუფლებას უნდა და რა წყალზე მთავარია ხელისუფლების ნება, რომ მას სინამდვილეში ეს რეფორმები რომლებსაც არქმევს ხოლმე რეფორმებს, თქოს ჰუმანური პოლიტიკა მხოლოდ იქამდე ჭირდება, სანამ მას საფრთხე არ ემუქრება. თუკი მას ეს საფრთხე დაემუქრება, რომ ის კარგავს ხელისუფლებას, ის ყველაფერს გააკეთებს ზუსტად ისე, როგორც ეს უკვე რაღაც უახლოესი წლების ტრადიციებში იყო გამჟდარი. აი ეს არის ყველაზე ცუდი. დიდი მადლობა. აი ბატონო იაკლი, ჩვენ ხშირად ვახსენეთ ეს ტროლები და ხშირად არც ესე მარტივია ხოლმე, რომ გაიგო რომ ეს პროპაგანდაა, რომ ინფორმაცია ტროლია. აი რა შეიძლება რომ ვურჩიოთ ჩვენს მაყურებელს? რა შემთხვევაში და დაეჭდეს ეს ნამდვილი ადამიანია თუ ტროლია? თუ არსებობს რაღაც ესეთი ნიშნები? კი ბატონო, უპირველეს ყოვლისა, ანუ ის ტროლები თქვათ, ვინც სხვის იდენტობას იპარავდნენ და ჩვენ ყავდა ასეთი 18, რომლებსაც ჰქონდა, ანუ მათ ქეწერთ ქართული სახელგვარები, მაგრამ
ფოტო მქონდათ გამოყენებული, ზოგი იყო ისრაელის მოქალაქე, ზოგი იყო ეგვიპტის მოქალაქე და მათ შორის იყვნენ ცნობილი ადამიანებიც, როგორც არის ამერიკელი მსახიობი, რომელიც მერე ტროლის ანგარიში აილაიქებდა ზოგ დიდის დახულოს საარჩევნო გვერდებს, ან ინდოელი მომღერალი, რომელიც აქტიურად იცავდა გახარიას. ერთ-ერთი გზა, ანუ როდესაც სხვის იდენტობას იპარავს, არის ფოტოს გადამოწმება, ანუ ავიღებთ რეალურად ამ ფოტოს გადავამოწმებთ სხვადასხვა საშუალებებით და ძირითადად აი ამ კვლევაში მე ვიყენებდი იანდექსის სისტემას, იმიტომ რომ აქვთ ასე ვთქვათ რუსული საიტებიდან ეს ფოტოები, რომელიც აქვს კონტაქტი და სხვადასხვა სოციალური ქსელები და შემდგომ იანდექსის სისტემა უკეთ ძებნის ასეთ ფოტოებს. Და თავისუფლად ამ ფოტოს გადამოწმებით მივდიოდი იმ რეალურ პროფილებამდე, რომლებიც იყვნენ ის რეალური ადამიანები, ვის ფოტოებიც ჰქონდათ გამოყენებული. ერთ საიტებს დეტალია ბუდიში. Social ჩვენი მთავრობა არ არის ქსენოფობიური, როცა ბოტებს და ტროლებს ეხება საკითხი, აქ არ უჭირს ინდუელის, არაბის, სხვა ეთნიკური წარმომავლობის ადამიანის მიღება. აი, უბრალოდ როცა საზღვარზე შემოდიან ფიზიკურად, მაშინ ხდებიან ხოლმე ქართველობის დამცველი, ესე რომ ეგეც არა ქსენოფობიურები არიან ტროლების და ბოტების შექმნაში ესე. ადრე უფრო რუსული ტროლები, რუსული ისინი ქონათ, ასე ვთქვათ, მომხმარებლების ფოტოები, მაგრამ ხოლმე დაიწყეს უკვე სხვადასხვა კონტინენტებიდან აღება. და ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ აი როდესაც ერთ ტროლს გამოვავლენთ და კიდევ აი ამ შემთხვევაში იყო ის, რომ ამ ტროლებს ჰქონდათ მოწონებული, როგორც აბახსენის საარჩევნო გვერდები და ჩვენ Facebook-ზე თავისუფლად შეგვიძლია ვნახოთ, რა ალაიქებენ და ნებისმიერ პოსტებსაც რო ჩამოყვეთ, რაღაც მიზანმიმართულად ყოველ საათზე, როდესაც პოსტავს რაღაც მხარდამჭერ სტატუსს, ეს შეიძლება იყოს ჩვეულებრივი მოქალაქეც, მაგრამ როდესაც იყენებს ისეთ ფოტოებს, რაც უკვე ეჭვის თვალით გვაყურებინებს, უკვე გვჩნდება ეჭვი, რომ გადავამოწმოთ, თუ არის ეს რეალური პიროვნება. ძირითადად აქვთ ხოლმე ასევე გამოყენებული სათვალიანი ფოტოები, რომ სადაც სახე კარგად არ ჩანს და გადამოწმებაც ჭირს, როდესაც სათვალიანი ფოტოს იყენებს მომხმარებელი, რადგან სათვალის სახეს აღარ აჩენს და იანდექსსაც უჭირს, ასე ვთქვათ, იმ რეალურ პროფილამდე მისვლა. ასევე მნიშვნელოვანი გავითვალისწინოთ ისიც, რომ აი ამ ტროლებს ყავთ ერთმანეთის მეგობრებში და როდესაც უკვე, ანუ მე ძირითადად ტროლებს ვეძებდი სხვადასხვა, ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციების ან სხვადასხვა მედიის ნიუსების კომენტარებში, მაგრამ როდესაც უკვე რამდენიმე ტროლი აღმოაჩინე, უკვე დავიწყე მოძებნა მათ მეგობრებში და მეგობრებში ერთმანეთს ულაიქებენ, ერთმანეთს უკომენტარებენ და აზიარებენ ერთმანეთის სტატუსებს და უკვე აქედანაც არის ადვილი საპონელი, ასე ვთქვათ. კიდევ ერთს დავამატებ, აი წეგანმიტოდ დავამატებინა, მეორე შემაშფოთებელი რაც ამ ტროლებიდან ჩანდა ის, რომ ისინი უფრო გააქტიურდნენ, როდესაც თქვენ ახსენეთ სასულიერო პირების და ასე ვთქვათ პრაიდის თემა, როდესაც წამოიწია ამ აქციების დროს და მათ პირდაპირ დაუკავშირეს პროსახელმწიფო ტროლებმა, ასევე პროსახელმწიფო ტროლებმა ეს აქცია ასე გეი პრაიდს და ეს ფიქრობ, რომ ძალიან შემაშფოთებელია, რადგან სახელმწიფოსთან ასოცირებული ტროლები რეალურად მოქმედებდნენ იმაში, რომ შუღლი გააღვივონ სხვადასხვა ჯგუფებს შორის და ფიქრობ, რომ ეს საკმაოდ შემაშფოთებელი იყო, რადგან როგორც Facebook-ზე, ასევე რეალურ სივრცეშიც საკმაოდ დაიძაბა სიტუაცია სხვადასხვა ჯგუფებს შორის. დიდი მადლობა. თუ შეიძლება რა შევაჭებთ, რითი განსხვავდება ეს აქცია წინა აქციებისგან? რა გვაჩვენა ანტისაოკუპაციო აქციებმა? ბევრმა დაინახა, რომ სამოქალაქო აქტივიზმს, ზოგადად აქტივიზმს, სამოქალაქო საზოგადოებას აქვს დიდი ძალა და ცვლილებებისთვის არ არის აუცილებელი, რომ მოხდეს რევოლუცია, შეიცვალოს მთავრობა, მოქალაქეებს შეუძლიათ, რომ ეს ცვლილებები მოითხოვონ. და ეს მესამე ძალა, რომელსაც სულ ველოდებით ხოლმე და სულ ვეძებთ ხოლმე, აღმოჩნდა, რომ ჩვენშია. რითი იყო თქვენთვის ეს აქცია საინტერესო? კარგი ნათქვამია, ნამდვილად. მე მგონია, რომ საქართველოს უახლესი ისტორია ზუსტად მაგას გვაჩვენებს, ზოგადად რომ თუ მოქალაქეები მუდმივ რეჟიმში არ ვიქნებით ქვეყნის სამსახურში, რაც არის ამ აქციის მთავარი დევიზი, ვერც ერთი პოლიტიკური ძალა რაოდენ მოსაწონიც არ უნდა იყოს არჩევნების დასაწყისში, ვერ შეასრულებს იმ ფუნქციას კარგად და არასწორი მიმართულებით განვითარდება პროცესები. მე მგონი, თუ არ ვცდები, ეს არის პირველი აქცია, რომელმაც ძალიან რეალური შედეგები დადო. კი, ეს ამის თავსაცობა. სამი მოთხოვნიდან ორი, ერთი შესრულდა. პრინციპში ვიტყვი, რომ ორი შესრულდა, რა თქმა უნდა, იქ საკამათოას
სასამართლოება ბოლომდე სამართლიანი გადაწყვეტილები გამოიტანეს, თუ არა, იმიტომ რომ სამართალდამცავი ამრღვევის იარლიკი მაინც დარჩათ ამ ადამიანებს, თუმცა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ ისინი სახლში დაბრუნდნენ და ციხეში აღარ უწევთ ყოფნა. ხა რაც შეხება პროპორციულ სისტემას ითქვა ეს და იმედია, რომ ხელისუფლება არ შეცვლის მის სიტყვას და ამ მიმართულებით, როგორც ვიცი, უკვე საკანონმდებლო არა, მაგრამ კანონპროექტის მომზადების მხრივ რაღაც სამუშაო ჯგუფები შექმნილი არის, დარჩა მესამე მნიშვნელოვანი მოთხოვნა, თუმცა თავის მხრივ აქციის შედეგიანობაზე უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ. მეორე ჩემთვის, რაც ძალიან ცდი თვალში საცემი და სასიამოვნო, ეს არის ძალიან შემოქმედებითი პროცესი. ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ თქვათ, ალბათ საზოგადოებაც გაიზარდა, ხო? ჩვენ ვიცით რუსთაველზე რაღაცა იქ ძალიან ძიმე აქციები, რაღაცა გადამული, რაღაც ტანჯვის, უფრო ტანჯვის სურათების მაჩვენებელი. ნუ ამას არ ვამბობ ცინიკურად, იმიტომ რომ ზოგჯერ არის ეს სიტუაცია, როდესაც მართლა იტანჯები და ძალიან ძიმე ისტორია აქვს საქართველოს და რუსთაველზე განსაკუთრებით ეს მოსჩანს, მაგრამ დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანები უფრო ხალისით აპროტესტებენ, რაც ნიშნავს იმას, რომ რაღაც ენერგია და მუხტი უფრო არის დადებითი, ვიდრე უფრო რაღაცა დათრგუნული და ისეთი. ამიტომ ახალი სიტყვა არის, ნამდვილად ვიტყოდი, რომ ეს აქციები არის ახალი სიტყვა. და ეს აქციები გვაჩვენებს, რომ სამოქალაქო სექტორი, მედია და ზოგადად ადამიანები, რომლებიც სხვათაშორის არ ვართ, როგორც ჩანს ცოტა ამ ქვეყანაში, ყოველ არ გვიშრომია ეს 30 წელი, ხო? საზოგადოება განვითარდა და რაღაცებზე დაფიქრდა, რაღაცები გადააფასა და ახალი ფორმები და ინსტრუმენტებიც მოძებნა საზოგადოებრივ პროტესტის გამოსახატვად. დიდი მადლობა. ბატონო გიორგი, თქვენ ერთ-ერთი ორგანიზატორი ხართ აქციის. როგორ აფასებთ ამ განვლილ ერთთვეს? მართლა ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები მოიტანა. ამდენი წელია ითხოვდა საზოგადოება საარჩევნო სისტემის ცვლილებას და შეიცვალა. გადადგა პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც ასევე მაღალი თანამდებობის პირია. აი თქვენ როგორ აფასებთ მიღწეულ შედეგებს? რაც მოთხოვნები ქონდა, ჩვენ არ თვლით, რომ რომელიმე ასე დაგვეთვალა, რომ რამდენი პროცენტი შესრულდება და მე ხوار შეგვიძლია წასვლა. ჩვენ ბევრი მიმჭელეთ ამ მოთხოვნების ჩამოყალიბების დროს, ცოტა დროში, მაგრამ ბევრი მიმჭელეთ და ვთქვით, რომ ეს მოთხოვნები არის ის სამართლიანი მოთხოვნები, რომელიც გვაქვს ჩვენ და აქვს საზოგადოებას და ჩვენ ამ თვალში ვართ ერთიანი. ამიტომ ის, რაც მივიღეთ, არ არის საკმარისი და ჩვენ გაცილებით მეტი გვინდა, თუ გვინდა უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვროთ. აქვე ქონდა შეთანხმება ესეთი შიგნით და ამ შეთანხმებას ვიცავთ, რომ ჩვენ არ ვართ წუწუნით დაკავებულები, არიქა იმას არ გვაძლევენ საშუალებას, არიქა ამაში გვიჭირს, ვიღაცა რაღაცას გიბლოკავს, ესე არ ვაკეთებთ ამას, ხვდება პრობლემა, ვეძებ პრობლემის თავად შანსად გამოყენება, სულით, აი ხე მაგალითი იყო, რომ დავხატეთ რაღაცო და პოლიცია დააყენეს ორი ყარაულად, ხო? აი იქ დაგვიკეტავენ, სხვაგან გაჩდება ამის შესაძლებლობა და ესე იქნება. უბრალოდ არის რაღაც საკითხები, რომელიც ჩვენმა საზოგადოებამ უბრალოდ უნდა იცოდეს და ამიტომ ვიტყვი აქვე. აი მაგალითად ეს არის გამოხატვის თავისუფლების კუთხით ბოლო პერიოდში რაც ხდება ქვეყანაში. ეს რუსთავი ორი საკითხი, ხლა აი ხაზარაძის თემა იყო და ეს თემა პირდაპირ კავშირში ასევე ტევ პირველთან, ეგეც ვიცოდეთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ფიგურანტი პირი, ვინც ამ საქმეში არის სწორედ წერეთელი, რომელიც არის დაკავშირებული პირი ბუნებრივია ტევ პირველთან. მე მინდა გითხრათ, რომ მათაც სერიოზული ბარიერები გვექნება ყოველთვის, როცა გვინდა ქალაქის ქუჩებში ჩვენი პროტესტის გამოტანა. ხო, აი შეუძლებელია ფაქტობრივად ქალაქში არსებული სარეკლამო ბილბორდების ამთვის გამოყენება, სადაც სახელმწიფოს აქვს ექსკლუზიური რაც მონოპოლია გადაცემული კომპანიებისთვის და ისინი ფაქტობრივად ჩინარს მიხედვით ბლოკავენ ჩვენი სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებას. ამ აქციაზეც ეხლაც გვაქვს მცდელობა, იგივე იყო მცდელობა თქო ერთი წლის წინ, როცა ოკუპაციას ეხებოდა და ვარ თქვეს, ასევე იყო მცდელობა მაისის თვეში, როცა ლგბტ ადამიანებს ეხებოდა და ვარ თქვეს და ეს პასუხების ნამდვილში სხვა არაფერია, თუ არა ადამიანთა გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა შინაარსის მიხედვით აცენზურებს სახელმწიფო და მის მიერ ექსკლუზიურად გადაცემული უფლებამოსილებით კერძო კომპანია ადამიანთა გამოხატვას. ამაზეც რაღაც მუშაობთ. ამიტომ თუ კი სახელმწიფო ამ სივრცეებს მეტად ჩაგვიკეტა, უბრალოდ ჩვენ მაშინ მოგვიწევს აქციის ორგანიზატორებს არა დანაშაულის, მაგრამ გარკვეულ შემთხვევაში ადმინისტრაციული სამართალდამცავების ჩადენა, რომ ჩვენი სიტყვა საზოგადოებამდე მივიტანოთ. აი ქუჩებში როცა ვხედავთ, რომ მაგალითად აკრავს ადამიანი განცხადებას, რომ აქირავებს ბინას, მას პოლიცელი არ ეკარება, არაფერს არ ეუბნება, ფორმალურად ისიც ქალაქის სიერსახის დამახინჯება, მაგრამ საკმარისია, მე გავაკრა, რომ გახარია გადადგეს, მაკავებს პოლიცია, ხო? ანუ ესეთ რაღაცებზე გვიწევს მე იძულებით მოქმედება, რომ გავაკეთოთ, როცა სხვა სივრცეებს სახელმწიფო გიზღუდავს. ამიტომ ეს არ არის ჩვენ თვით მიზანი, რომ კანონი ვარღვიოთ, პირიქით ძალიანაც გვინდა ქალაქის იერსახესაც გაუფრთხილდეთ, გარემოსაც გაუფრთხილდეთ, ადამიანებსაც გაუფრთხილდეთ, მაგრამ ამოდროულად გვინდა, რომ ჩვენი სიტყვა ისმოდეს და ჩვენი პროტესტი ხელისუფლებას აწუხებდეს. და რაც მთავარია, ჩვენ ვცდილობთ, რომ ვიყოთ შემოქმედებითები
ძალიან ბევრი კრეატიული ადამიანია ჩვენთან ერთად, რომლებიც მსგავსი გამოცდილებით არიან საქმიანობის და სხვადასხვა ფორმებს პოულობს ჩვენი პროტესტი და ეს პროტესტი გაცილებით უფრო მასშტაბური გახდება დარწმუნებული ვარ სექტემბრიდან, მანამ სანამ საკუთარ მიზანს არ მივახწევთ და ეს მეორე მხრივ ხელისუფლებისთვის აშიში და ჩვენთვის სასარგებლო გამოცდილება, რომელსაც ამ პერიოდში ვაგროვებთ და რომელსაც ვაგროვებთ არა მარტო აქციის ორგანიზატორები, არამედ აგროვებს ყველა, ვინ ჩვენთან ერთად არის ამ პროცესში. ამიტომ ხელისუფლება რაც უფრო მალე დათმობს ბატონ გახარიას, ეს იქნება მისთვის სასარგებლო, რომ ჩვენ უკეთესად არ გავიწვრთნათ ამ პროცესში. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე გთხოვთ თქვენ, ჩვენს მაყურებლებს, გამოგვეხმაურეთ, გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები ჩვენს Facebook გვერდზე. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ანა ნაცვლიშვილი, გიორგი მშვენიერაძე და ირაკლი იაგორაშვილი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ მონაწილეობდით ჩვენ გადაცემაში. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.